1990 წლის 20 იანვრის ღამეს ბაქოში საბჭოთა ჯარების შესვლა აზერბაიჯანისთვის ტრაგედია გახდა, რომელსაც ასზე მეტი მოქალაქე შეეწირა, უმეტესად მშვიდობიანი მოქალაქე. ეს დღე აზერბაიჯანის რესპუბლიკაში გლოვის დღედ არის გამოცხადებული და აღინიშნება როგორც საერთო ეროვნული მწუხარების დღე. მარნეულის მუნიციპალიტეტის სოფელ სადახლოში მწუხარების დღესთან დაკავშირებული ღონისძიება გაიმართა. დაღუპულ გმირებს წუთიელი დუმილით პატივი მიაგეს. დღევანდელი ღონისძიება 20 იანვრის ტრაგედიას ეძღვნება. დღეს ჩვენ როგორც ყოველწლიურად სადახლოელები ვიხსენებთ 20 იანვრის და 9 აპრილის ტრაგედიას. ღმერთმა გაანათლოს ყველა ის ადამიანი, რომელიც ამ ტრაგედიას ემსხვერპლა. 1990 წლის 20 იანვარს ჩვენმა მოძმე აზერბაიჯანმა განიცადა უდიდესი ტრაგედია. ჩვენ დღეს სადახლოს თემში პატივს მივაგებთ დაღუპულთა ხსოვნას, 20 იანვარს დაღუპულთა ხსოვნას. ჩემი აზრით მნიშვნელოვანი არის დღეს ამ დღის აღნიშვნა ჩვენ რესპუბლიკაში, რაც კიდევ ერთხელ მოწმობს ჩვენი მოძმე ორი რესპუბლიკის ძმობას, ურთიერთთანადგომას, როგორც ჭინში, ასევე ლყინში. We'll be right back.